Batumshi sastumro Redisonshi Evropis sakhalkho partiis aghmosavlit partnerobis samitis samshoos khudama gaimarta shekhodra Evropis sakhalkho partiis prezidentma Wilfried Martensma gakhsna romlis initsiativitats samitis sakartveloshi imarteba. Martensma sakartvelos Evropul mistrafebze isaobra da khazgasmit aghnishna rom miesalmba kveqnis saerto Evropul faseolobebs. Gaumsvelebma quradgeba aghmosavlit partnerobis programis mishnelobazets gaamakhules. Israel chven dges gadaqvet Batumshi ამას თითოეული ქართველისთვის, თითოეული საქართველოს მოსახლე მოქალაქისთვის ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა უკვე უახლოეს თვეების და წლების განმავლობაში. პირველი ეს არის ის, რომ ჩვენ უკვე მოემზადოთ იმისათვის, რომ მომავალ წელს ლიტვა არის ევროკავშირის თავმჯდომარე და მომავალ წელს შემოდგომაზე, ამ სამიზე რომ ეს გამართება მომავალ წელს შემოდგომაზე, დღეს ევროგაერთიანების ამ პარტიების ამ გაერთიანების ხელმძღვანელობა დაუჭირა მხარი რომ ნათლად გამოხატოს ევროკავშირმა მზადყოფნა საქართველოს და სხვა ქვეყნების მზად იქნებიან თუ როცა მზად იქნებიან ევროკავშირის წევრობისთვის. დღეს იქნა აქ მიღებული ისეთი დეკლარაცია, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა პროცესს, რაც დაგვირგვინდება ვილნიუსში, იმით რომ საქართველოს და სხვა აღმოსავლეთ ევროპის სახელმწიფოებთან მიმართებაში ევროკავშირი გამოაცხადებს საქართველოს ევროპული კავშირის წევრობის პერსპექტივას.